აი ვიდეო ჩავრთე. კეტა მე ვარ ცოტნე ქარუქნიშვილი, ვთამაშობთ მეორე დღეს ფინალის. დღეს არის 29 ივნისი. თამაში ხმა გამორთე მგონი რა. მოგესალმებით ხალხობა და ვაჟკაცობა, მე ვარ ოთარ იორდანიძე, ვთამაშობთ კიბერლიგას მეორე დღეს ფინალს და დღეს არის 29 ივნისი, ცოტნეს თიმიდან გაგდების დღე, თუ კაცი ვერ მოკლა. გამარჯობა, მე ვარ ლეო ჩხარტიშვილი, ვთამაშობ კიბერლიგის მეორე დღეს. რიცხვი იგივე. იგივე. იგივე, აი სულ მაგას ამბობ. იგივე გამარჯობა. იყვემებ რა. მე გამარჯობა, მე ვარ ანრი ცივაძე, ვთამაშობ მეორე დღის ფინალს, რიცხვი 29. ცივაძე არ ყონჩი ცივა ხო ანრი? ეხა მაგრამ ცივაძმა. რიცხვ. რა ფერაზე აქვს ო დამიწიეთ ძმა რა უკვე. 20-ზე რატო ბაზრობენ ძმა? მე ვთამაშობ საიბერის ფინალს. გამარჯობა, მე ვთამაშობ. მე ვთამაშობ საიბერის ფინალს, მოგესალმებით. მე ვარ ნიკა აბულაძე, ხო? რა ვიცი. აბულას რა ქვია? ნიკა. კ-ზე ხო პირველ და? არა, იმ X-ში არის აბულა. ლაქი მან არ ჩადიხარ შენ ბიჭო. ლაქი, მაგ ეგრე აღარ ხვდებით. შენ ჩემ ქვემოთ დახტი, ლაქი. წადი რომ მან ლაქი, შენ ჩემ ქვემოთ ორიანებში მან დახტი. კაი, ვინმე თუ არა მე რო ისში მივდივარ ისეთ ძმა, კაი? აა ცოტნე გუშინ რა ხდებოდა რუინების მხარეს, ე? სიცოცხლე, სოშვიდე. ვაიმე, რაღაცა დაუხვიეს ამას. ჩემს მარჯვნივ ვიღაცა მოდის. შეიძლება როზოკის ან და ყურადღებით ბიჭო. იყო. მან არ ჩახვიდე ცოტნე, მანქანაზე არ მოვიდეს. რა აქ არ ჩავიდე ძმა? ჩაედი, კაცო, რა ის არ ამათ ვასწრებ ძმა და მოყვება ვინმე? მე თავისუფალი ვარ. ოპა, ნათლია პირველივე შემოვიდა. სალამი, სალამი, სალამი. გამარჯობა. ეგრევე ტუზი დაგვეცა. პროშკო და ტელე ვაყურებ. ეგრევე ტუზი დაგვეცა. ეხა ყურე ზონაშიც დავხვდებით. ხედავთ ვინმეს? ხო?